მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ვნახოთ აბა, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ დღევანდელი დღისგან და როგორი დღე იქნება თქვენთვის მთლიანობაში. Ნახოთ აბა, რა პროგნოზს მოგვაწოდებს ლენორმანის ორაკული თქვენთვის დღევანდელ დღეზე, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს, ეს ვიდეო დიდი ალბათობით არის მათთვის, ვინც ახლა მიყურებთ, ან ვინც აი ამ დასათაურებით ამოირჩევს ამ ვიდეოს ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, ერთი წლის მერე და როცა იქნება, სანამ ჩვენი არხი არსებობს. მოგესმით? ყოველთვის აქტუალური იქნება, მაგის თქმა მინდა, ყოველთვის აქტუალური იქნება ეს ვიდეო. ვინც ნახავს? რა მოლოდინი გაქვთ დღევანდელი დღისგან? აბა ვნახოთ. რა მოლოდინი გაქვთ? Როგორი დღე გონიათ, რომ თქვენთვის იქნება აი ეს დღევანდელი დღე, აი თავისი რაღაცა მოსაოდნელი სიტუაციებით. ხო, ელოდებით ვთქვათ რაღაცა, ზოგი ელოდება რაღაცა სიტუაციას, ხო? ზოგი ელოდება რაღაცა ამბავს, ზოგი ელოდება რაღაცა ინფორმაციას, რაღაცა გარდაქმნას, რაღაცა პროცესების გარდაქმნას, რაღაცა ახალი ამბის დაწყებას, ახალი ურთიერთობის დაწყებას. აბა ვნახოთ. თქვენი მოლოდინი როგორია? Da, როგორი იქნება დღევანდელი დღე? Პირად ცხოვრებაში, კარიერაში, თქვენი ჯანმრთელობის მიმართულებით და სოციუმთან ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ. Თქვენი მოლოდინი დღევანდელი დღისგან. Აბა ვნახოთ, როგორია თქვენი მოლოდინი? Აი, თქვენ ელოდებით, რომ დღევანდელ დღეს რაღაც ახალი მოხდება, რაღაც ახალს გაიგებთ, რაღაც თქვენ ახალი ურთიერთობა დაიწყება, შეიძლება რაღაც ახალი კრეატიული იდეების იმედიც გაქვთ, რომ აი ეს ამუშავდება, ეს გეგმები, ეს მიზნები, ეს იდეები. მოკლედ რაღაცა ახალის დაწყებას აპირებთ თქვენ დღევანდელ დღეს. ახალი, ახალი, ახალი და იმედით ხართ, რწმენით ხართ, რომ დღევანდელ დღეს ეს ყველაფერი გაირკვევა და რომ დღევანდელ დღეს დაიწყება ეს რაღაცა პროცესი, აი ეს ნათელი რაღაცა პროცესი, რაც თქვენთვის დიდი ხნის მოლოდინი იყო, სხვადასხვა დიდი ხნის ლოდინის, აი როგორ გითხრათ, დიდი ხანი ელოდებოდით, დიდი ხანი, გესმით? რა აი დღევანდელი დღე, დღევანდელ დღეს ელოდებოდით რაღაც დიდი ხანი, რომ დღევანდელ დღეს მოხდება აი რაღაცა, რაღაცა გარდამტეხი მოხდება თქვენ ცხოვრებაში. ოქროს გასაღებია გამოსახული არგანზე და შეღებული კარები, საიდანაც ჩანს ნათელი, სინათლე. ეს არის წარმატების ნიშანი, ეს არის სიხარულის ნიშანი და ესე იგი, ჩვენ ასეთი შეკითხვა დავსვით: როგორი მოლოდინი გაქვთ დღევანდელი დღისგან? აი ესეთი მოლოდინი გაქვთ. მოდით ახლა ვნახოთ, შევეკითხოთ ორაკულს სინამდვილეში როგორი დღე იქნება. როგორი დღე იქნება თქვენთვის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტებით? ნახოთ აბა. ნახოთ. პირადი საკითხები. ნახოთ აბა. დღევანდელი დღე. რას გთავაზობს ორაკული? დღევანდელ დღეს თქვენთვის. დღევანდელი დღე, პირადი საკითხები, პირადი ურთიერთობები. აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობაში ცოტა რაღაცა პრობლემები იქნება. შეიძლება რაღაც დიდი უსიამოვნების დასასრული იყოს, გესმით? რაღაცა კონფლიქტური სიტუაციის დასასრული იყოს.
Ragața mtavrdeba tkvens, ai pirat urtiertobaši, tkvens partneriortan, ragața mtavrdeba, cum gesmit. Ეს შეიძლება იყოს კონფლიქტიც, შეიძლება იყოს თვითონ ურთიერთობაც. Ამ გესმით, რაღაც აი ისეთი არკანები ამოვიდა. Არ მინდა არ გაჩვენებთ ამ არკანებს და მოდით ვნახოთ მე არ მინდა ახლა აი ამ ინფორმაციას დავჯერდე პირად საკითხებთან დაკავშირებით, რამდენადაც ცხოვრება გრძელდება, ხო ესია? Თქვათ, ერთ პიროვნებასთან შეიძლება დამთავრდეს ურთიერთობა, მაგრამ მეორესთან კიდევ უფრო უკეთეს ურთიერთობასთან იწყებოდეს ურთიერთობა. Მოდით ვნახოთ აბა პერსპექტივაში, როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად ცხოვრებას მომავალში. Ეს უკვე ცდება დღევანდელ დღეს, ხომ ხვდებით? Დღევანდელი დღის პროგნოზი აი ესეთი ნეგატიურია. Ნახოთ აბა მომავალში როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას ორაკული. Როგორ ხედავს? Ცოტა შეყოვნება, თქვენი ახალი რაღაცა კარგი ცვლილებების თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მაინც ამოვიყვანე. აი. ესე იგი, მოდით. Პირად ცხოვრებაში დღევანდელი დღის პროგნოზი. დღეს შეიძლება ეს უკვე დაწყებულიც არის ამ თვეების მანძილზე, რომ თქვენ აი მზადდებოდა აი ეს კონფლიქტური სიტუაცია, რაღაცის დამთავრება დღევანდელ დღეს, ან ამ დღეებში და რაღაც გარკვეული პერიოდის მერე, რაღაცა პაუზის მერე, მინდა შემოგთავაზოთ თქვენს პირად ცხოვრებაში აი ასეთი სამი იღბლიანი არკანი თქვენთვის ოჯახთან, ფუძესთან, სახლთან დაკავშირებით, თქვენ ბავშვივით, ბავშვური სიხარული. აი ნახეთ, ბავშვური, ნიამიტური სიხარული, შეიძლება გოგონას შეძენა, შეიძლება შვილის შეძენა, რაც არის დაკავშირებული, ხომ გესმით, სახლთან, ოჯახთან. ხომ გესმით? თქვენ, აი ეს ფუძე, სახლი და აი ეს რაღაცა დიდი სიხარული, რაც დაკავშირებულია სახლთან და ოჯახთან. Შეგიძლიათ დასკრინოთ, როგორც იღბლიანი არგანების კომბინაცია ტრადიციულად მერო მიყვარს აი ესე ვაკეთებ ხოლმე. აი ეს დასკრინეთ და შეინახეთ თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ოღონდ ეს, აი ეს რაც მოგაწოდეთ, ეს არ არის დღევანდელი ინფორმაცია, ეს არის ცოტა მოგვიანებით თქვენი პირადი საკითხები, თქვენი პირადი პრობლემების მოწესრიგება ხდება საბოლოოდ, ერთხელ და სამუდამოდ. მაგრამ რაც შეეხება დღევანდელი ინფორმაცია არ გაჩვენებთ ამას, იმიტომ რომ არასასურველი ინფორმაცია, რაღაცის დასასრული ჩანს, რაღაცა კონფლიქტის დასასრული, შეიძლება იგივე ურთიერთობა გაგრძელდეს, მაგრამ რაღაცის დასასრულია. შეიძლება ურთიერთობის, შეიძლება კონფლიქტის, აი რაღაც გაუგებრობის, ხომ გესმით? ამისი გასუფთავება ხდება აი თქვენი ცხოვრების, აი ამ რაღაცისგან, აი ამ რაღაცა ნეგატივისგან, რაც დღეს თქვენს პირად ცხოვრებაში ხდება. ხომ გესმით? და ეს თქვენ უნდა გააკეთოთ თქვენი ხელით. თქვენ აი ნახეთ, მაინც გაჩვენებთ. აი ეს არის ორაკულში აი ესეთი ცოცხია, ხო? ჩვეულებრივი ცოცხი, რომელიც ამოვიდა აი ამ საკითხთან დაკავშირებით, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენი ხელით უნდა მოხდეს აი ეს გასუფთავება თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაცა ამ ნეგატივის, გესმით? და გაუშვით წარსულში. მორჩა, ამაზე მეც აღარ ვილაპარაკებ, ეს დანარჩენი თქვენ უნდა გააკეთოთ და თქვენ იცით, როგორც უნდა მოიქცეთ უკვე. ვინაიდან თქვენ გელოდებათ ძალიან ლამაზი მომავალი, ლამაზი პირადი ცხოვრებით, ძალიან კარგი პარტნიორით. შემდეგი თემა, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ნახოთ დღევანდელი დღის
თქვენი მოლოდინი ხომ გახსოვთ, როგორიც არის დღევანდელ დღეს, რომ რაღაცა იწყება, რაღაცა ახალი, აბა ვნახოთ, რას გთავაზობთ ორაკული დღევანდელ დღეს, როგორი იქნება, რისი დასაწყისი იქნება, რა ნეგატიური და რა პოზიტიური ასპექტები ჩანს დღევანდელ დღეს. ვნახოთ. Ფინანსები, ბიზნესი. ბიზნესი და ფინანსები. ბიზნესი და ფინანსები. აქ შემიძლია ერთი რაღაცა გითხრათ, რომ თქვენი ბიზნესი, ნუ რაღაც გარკვეული რაღაც ისინია, გაუგებრობები თქვენს კარიერაში, თქვენს წარმატებულ გზაზე, აქ შეიძლება შეცვლა მოხდეს თქვენი საქმიანობის. Შეიძლება ეს არ გაკმაყოფილებთ, ეს რაღაც ერთი საქმიანობა, რომელიც ეხლა გაქვთ არჩეული, შეიძლება არ გაკმაყოფილებთ და ნახოთ, აბა რაღაცა ისეთი მიზანი გაქვთ თქვენ განზრა დასახული, რომ გინდათ რომ შეიცვალოთ. შეიცვალოთ ეს ბიზნესი. ვნახოთ. მომავალში, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, შვენიერი. ეხლა თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა რაღაც მერყეობს, არ არის ისეთი მტკიცე, არ არის ისეთი მტკიცე და თქვენ გინდათ რაღაცა სხვა რაღაცა წამოიწყოთ, ან რაღაცა სიახლები შეიტანოთ ამ თქვენს საქმეში, რაც, რა თქმა უნდა, შედეგს გამოიღებს, შემოკარკო. აი, მე მინდა გიჩვენოთ, არ ვიცი, ეს თქვენ ხართ მამაკაცი ბრძანდებით, თუ თქვენი პარტნიორია, რომელიც გიდგათ გვერდში, აი ამ საქმეში, ყოველ შემთხვევაში თქვენი ჩანაფიქრი ბიზნესში და კარიერაში აი ესეთნაირად განვითარდება. ესეთნაირად განვითარდება. მომავალს ვამბობ მე, მომავალს. ხოლო დღეს რაც ხდება დღეს, დღეს თქვენი კარიერის რაღაცა რყევები აქვს, ესმით, რყევები. ალბათ საჭიროა დრო დადგა, რომ რაღაცები შეცვალოთ თქვენ საქმიანობაში. აუცილებელიც არის რაღაცების შეცვლა. ხო, აი ესეთი იყო კარიერასთან მიმართებაში დღევანდელი ინფორმაცია, დღევანდელი პროგნოზი. ეხლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. მკურნალობის დაწყება, ან და მკურნალობის შედეგი. ნახოთ, აბა როგორ ხედავს დღევანდელი დღე ამ საკითხებს. რა ინფორმაცია ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, თქვენ და ჯანმრთელობა, როგორ ხედავს ორაკული თქვენ ჯანმრთელობას? ჯანმრთელობის მხრივ, შვენიერი მშვიდობა, მშვიდობა. ყველაფერი ნორმალურად არის და თქვენი კარგი ენერგიული და პოზიტიური განწყობა ჩანს. ეს ჯანმრთელობა. მოდით ახლა ვნახოთ სოციუმი. ხალხთან ურთიერთობა, ურთიერთგაგება საზოგადოებასთან. აბა ვნახოთ, თანამშრომლებთან, თუნდაც ოჯახის წევრებთან. ვნახოთ, აბა როგორ უგებთ მათ და როგორ გიგებენ ისინი. ვნახოთ, აბა როგორი ინფორმაცია დღეისთვის. ნახოთ. სოციუმთან ურთიერთობა. შვენიერი, კარგი. სოციუმთან ურთიერთობა. მიწერ-მოწერა სოციალურ ქსელებში. და აი ესეც ალბათ პარტნიორი გამოჩნდა და ყველაფერი მშვიდობიანად, ურთიერთგაგება უმაღლეს დონეზე. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ორაკულის პროგნოზი მთელი დღის და არა მარტო დღევანდელი, როგორც დაინახეთ, გამოჩნდა
უბრალოდ გამოვაჩინე პერსპექტივაში, პირად ცხოვრება, პირადი ცხოვრება, რამდენადაც არ მომეწონა დღევანდელი დღის პროგნოზი, იმიტომ რომ დღეს რაღაცა მთავრდება თქვენს პირად ურთიერთობაში, რაღაცის გარკვევა ხდება, ან ურთიერთობის დასასრული ჩანს, ან რაღაცა კონფლიქტის დასასრული ჩანს და შემდეგ გავშალე, მივყევი ქენი მომავალიც გამოჩნდა პირადი ცხოვრება, ძალიან დაალაგებული, ძალიან მშვიდობიანი და ძალიან კმაყოფილი ჩანხართ. ასევე კარიერაშიც, ბიზნესშიც, კარიერაში და ბიზნესშიც გამოჩნდა რომ რაღაცა სიახლეებია საჭირო, სიახლეების შეტანა თქვენ საქმიანობაში. რაღაც აუცილებელია, შეიძლება თლიანად საქმიანობა შეიცვალოთ, ან თვითონ საქმეში შეცვალოთ რაღაც მიმართულებები, ხომ გესმით? და მხოლოდ ამის შემდეგ უფრო მეტ შედეგს მიიღებთ თქვენი საქმიანობისაგან. Და რა შეიძლება ჯანმრთელობა მშვენიერია მოვიდა და სოციალურ ქსელებში და სოციუმთან ურთიერთობა კი ჰარმონიული, ძალიან კარგი ურთიერთგაგება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი ორაკულისაგან. მე კმაყოფილი ვარ, მშვიდობიანი ხო ყველაფერი, ასთავარია გამოსავალი ჩანდა ძალიან ისეთი კარგი, ლოგიკური და მშვიდობიანი. თქვენთვის აბსოლუტურად შესაძლებელი რომ დააღწიოთ თავი გარკვეულ ნეგატივებს. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ. აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები. აგრეთვე მადლიერებს გამოხატვარ და გავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და მადლიერება გამოხატეთ მიღებულ ინფორმაციაში. აგრეთვე შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლის სურვილი ექნება, დამირეკეთ ან დამიმესიჯეთ ტელეფონის ნომერში გახსენეთ 599-577-43. დავთქვათ დრო, საათი და იმ დროს და იმ საათზე ვიდეო ზარით დაგირეკავთ და გავშლით პერსონალურად ტაროს თქვენთვის. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. ხომ გახსოვთ ეს ფრაზა? ასე რომ გისურვებთ მშვიდობიან და ბედნიერ დღეს, მშვიდობიან, ბედნიერ და წარმატებულ დღეს. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.